არასდროს არ დამავიწყდება, ერთ აქაურ ამერიკელ გოგონასთან, ახალგაზრდა გოგონასთან მქონდა ურთიერთობა და მითხრა, ეს თქვენთან არ არისო ყველაზე მაღალი სოფელი ევროპაშიო, იცოდა. მე ვიხარ, საიდან იცი, ხო, უშგული ყველაზე მაღალი სოფელი ევროპაში. პარანორმალური მოვლენების ხო გჯერათ? არა, არა. ჩემ ცხოვრებაში ჭიქა არ გადამიტრიალებია ყავის. არასდროს არ მაინტერესებს. არ ყოფილხართ მკითხავთ, ა? არა. არა. გეშინიათ თუ არ? არა, არ მეშინია, არ მაინტერესებს. რაში მაინტერესებს ჩემი მომავალი? რაც იქნება ერთადერთხელ მახსოვს ჩემ ქანაკთან მოვიდა თავისი დიშვილი, რომელიც რაღაცა სამთლებზე თუ რაღაცაზე იყო დამატებინა და მითხრა რომ 66 წლის მოკვდებიო. ხო და ვაიმე მეთქი რატომ მოკვდები ესეთი ახალგაზრდა თქო და რაღა ახალგაზრდა 66 წელი საკმაოდ. ხო, რო გახდეთ 66-ის ხომ არ გეშინიათ? გადავლახე 66 ამოვისვი. აწი იწყება ცხოვრება, ეხა თუ იწყება. აი ზუსტად. არასდროს არ დამავიწყდება, ერთ აქაურ ამერიკელ გოგონასთან, ახალგაზრდა გოგონასთან მქონდა ურთიერთობა და მითხრა, ეს თქვენთან არ არისო ყველაზე მაღალი სოფელი ევროპაშიო, იცოდა. მე ვიხარ, საიდან იცი, ხო, უშგული ყველაზე მაღალი სოფელი ევროპაში. პარანორმალური მოვლენების ხო გჯერათ? არა, არა. ჩემ ცხოვრებაში ჭიქა არ გადამიტრიალებია ყავის. არასდროს არ მაინტერესებს. არ ყოფილხართ მკითხავთ, ა? არა, არა. გეშინიათ თუ არ? არა, არ მეშინია, არ მაინტერესებს. რაში მაინტერესებს ჩემი მომავალი? რაც იქნება ერთადერთხელ მახსოვს ჩემ ქანაკთან მოვიდა თავისი დიშვილი, რომელიც რაღაცა სამთლებზე თუ რაღაცაზე იყო დამატებინა და მითხრა რომ 66 წლის მოკვდებიო. ხო და ვაიმე მეთქი რატომ მოკვდები ესეთი ახალგაზრდა თქო და რაღა ახალგაზრდა 66 წელი საკმაოდ. ხო, რო გახდეთ 66-ის ხომ არ გეშინიათ? გადავლახე 66 ამოვისვი. აწი იწყება ცხოვრება, ეხა თუ იწყება. აი ზუსტად.